ხანძარი ახმეტის მუნიციპალიტეტში, სოფელ ქვემო ალვანში, თემურ თელაურიძის კუთვნილი ობიექტი დაიწვა. განადგურებულია აგრო მაღაზია, ღვინის მარანი და იქ განთავსებული ტექნიკა, მფლობელის თქმით ზარალი 200,000 ლარზე მეტია. ღვინის 6 საათზე მეზობელმა გამავიდა, რომ სასწრაფო დადექიო, იწვის თავლაო, ხმა რო გამოვედი, გადებული ქონდა მთლიანად. აბსოლუტურად ვერაფერი ვერ გადავარჩი. იყო აგრომაღაზია, აგრომაღაზია საწყობი, იყო საოჯახო მარანი, ღვინოები იყო, რა ვიცი. თუ რამე ხელსაწყო იყო, ტრაქტორები, ყველაფერი არ ქონდა. მინიმუმ 200,000 ზარალი, მინიმუმ. შეიძლება 250,000, რა ვიცი. ავარაუდოდ ელექტრო გაუმართ ელექტრობამ, იმიტომ რომ მოვიდა, წავიდა შუქიდან, რა ვიცი. ძალიან წვალობდა შუქიდან, ალბათ, მაგრამ არ ვიცი.